თუ იგნორირება და გარიყულობა განსაკუთრებული სიმძიმით იყო გამოვლენილი წინა დამღაში და იყო ძირითადად მიმართული ახლობელი ადამიანების მიმართ და ვერ შედიოდნენ ახლობლურ ურთიერთობაში, ამ დამღაში ეს არის ზოგადად საზოგადოებისგან იზოლაციის ესეთი გამოვლინება. სალამე მეგობრებო, მივატეკით მე-9 დამღას, რომელსაც ქვია განცალკევდი და ერთი-ორი სიტყვით შეგახსენებთ, რომ დამღები ეს არის შემზღუდავი რწმენა წარმოდგენები, რომელსაც ადამიანი ბავშვობაში 0-დან 12 წლამდე იღებს, ასე ვთქვათ, ამ რწმენა წარმოდგენებს, ეს მიდის სრულიად არაცნობიერად და მერე მთელი ცხოვრება განსაზღვრავს ხოლმე მის ცხოვრებისეულ სცენარებს და ძალიან ხშირად ეს არ არის ხოლმე ის, რაც ადამიანის ცნობიერი არჩევანია, მაგრამ ამ პროგრამირების ქვეშ იმყოფება ხოლმე უკვე დარჩენილი ცხოვრება. ზოგადად არის გასაგები, რომ დამღა ეს არის ნეგატიური რწმენა წარმოდგენა, რომელიც აღარ ასრულებს იმ ფუნქციურ და ადაპტურ როლს, რის გამოც თავიდან იყო შემუშავებული, თუმცა მას აქვს ცალსახად თავის დადებითი მხარეებიც. ამიტომ დამღა შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული ასეთი ერთის მხრივ ნეგატიურია, თუმცა შეიძლება ქონდეს პოზიტიური ასპექტებიც, უფრო ასე ვიტყოთ. გადავიდეთ მე-9 დამღაზე, რომელსაც კიდევ ერთხელ მეორე ვქვია განცალკებით. ტრადიციულად ჯერ მოგახსენებთ მიზეზებს, ხოლო შემდეგ გადავალ უკვე გამოვლენებებს. მიზეზი ნომერი პირველი ეს არის დამღა ყალიბდება მაშინ, როცა იქმნება იზოლაცია ან წინაღობები ბავშვსა და სოციუმს შორის. მაგალითისათვის, ბავშვი არ დაჰყავთ ბაღში და აი ამ განვითარების ამ ეტაპზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ცხოვრებაში, ის სოციუმთან ინტეგრაციას ვერ ახდენს, იმიტომ რომ პირველადი სოციუმი გასაგებია, რომ არის ოჯახი, ოჯახში ინტეგრაცია არ არის საკმარისი, ასაკობრივად ის ოჯახიდან უნდა გავიდეს ნელ-ნელა გარეთ, ჯერ ბაღის სახით, შემდეგ სკოლის სახით და ასე შემდეგ, ხო, მეგობრები და ასე შემდეგ. დგება ასაკი, როდესაც ადამიანის ცხოვრებაში ოჯახზე უფრო პრიორიტეტული მისთვის სოციუმთან და მეგობრებთან ურთიერთობა არის. ამიტომ როდესაც ეს ციკლი დარღვეულია და ბავშვი მაგალითად არ დაყავთ ბაღში, გარკვეული იზოლაცია იქმნება მასსა და სოციუმს შორის. ეს შესაძლებელია, რომ გახდეს მაგალითად დამღა განცალკევდის განმაპირობებელი ერთ-ერთი ფაქტორი. ასევე მაგალითად, აი ძალიან მარტივი მაგალითი. მოდიან სტუმრები და ბავშვები გაყავთ ოთახიდან. აი რაღაცნაირად იზოლაცია ხდება, რომ არის დიდების თქვათ რაღაც სოციუმი, რომელშიც მას არ შეესვლება. ან მაგალითად აი ცალკე მაგიდას უშლიან ბავშვებს, განსაკუთრებით ადრე იყო ხოლმე ძალიან მიღებული და ასე შემდეგ. ბავშვისთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩარჩო არსებობდეს, ბუნებრივია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისი აღზრდისთვის და ფორმაციისთვის. მაგრამ აი კიდევ ერთხელ გეუბნებით, აი არის რაღაცა თითქოს ისეთი აბსოლუტურად, როგორ ვთქვათ, არა რაღაცნაირი არა განზრახული და სულად დაუფიქრებელი საქციელიც, რომელიც შეიძლება ჩამოაყალიბოს დამღა ბავშვში. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ არსებობს ადამიანი, რომელსაც დამღა არ აქვს. ამიტომ უბრალოდ ახლა გარემოებების ჩამოთვლის დროს შეიძლება ესეთი გარემოებების იყოს აღნიშნული, რომელიც სულ არ ითვლება განსაკუთრებულად მძიმე გარემოებად, ხო? ამავდროულად მაგალითისათვის განსაკუთრებულად, როდესაც არის დიდი განსხვავება უფრო შვილებსა და პატარა შვილს შორის, ხო? და მაგალითად უფროსი დები ან ძმები არ აქვს მნიშვნელობა, სადღაც მიდიან სასერინოდ, არც კინოში, ღამე გვიან და რა თქმა უნდა ბავშვს უნდა მასთან ერთად წასვლა ხო პატარა ნაბოლარას, მაგრამ მას არ უშვებენ, იმიტომ რომ პატარა, ან მაგალითად უფროსებთან მოდიან მეგობრები და პატარა დაიკოს ან ძამიკოს არ უშვებენ იმ ოთახში, რომ რაღაცნაირად ხო, არ უნდათ ახლა რომ ბავშვი ისმენდეს იმას, რასაც ისინი ლაპარაკობენ. მოკლედ ერთი სიტყვით რაღაცა ტიპის ესეთი გამოყოფა, გამიჯნა და განცალკევება, იზოლაცია, როდესაც ხდება სოციუმისგან. მეორე საკმაოდ მნიშვნელოვანი გარემოება არის, როდესაც მშობელი თავად მიიჩნევს თავის შვილს რაღაცა ტიპის გამორჩეულად. ეს გამორჩეულობა შეიძლება იყოს როგორც პოზიტიური, ისე ნეგატიური. მაგალითისათვის შეიძლება იყოს ესეთი რამ, რომ ბავშვს მუდმივად ესმოდეს, რომ აი ჩემი შვილი მორცხვია, არ უყვარს ბავშვებთან თამაში, დაბადების დღეზე მივდივართ და ყველა თამაშობს ეს ჩემთან არის და ეს არქეტიპებია მთელი, რომელსაც შფოთვა სოციუმში ინტეგრაციის გამო და კიდე ესეთი იარლიყის მირტყმა მათთვის, რომ ის მორცხვია, უკვე რაღაცნაირად მას აძლევს აი ამ
როლს ანიჭებს როლს, რომელ როლშიც მე ის რჩება ხოლმე. შეიძლება იყოს ესეთ, მაგალითად გამიგია, რომ ჩემი შვილი ისეთი პატიოსანია, ასე პატიოსნად არ უნდა გაზარდო შვილი, ხო ცოტა პარადოქსია ხა ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ ხო, ნებისმიერი ტიპის ესეთი ლეიბლინგი, ესეთი იარლიყის მირტყმა ძალიან ხშირად მას გამოარჩევს ხოლმე სოციუმის დანარჩენი, ვთქვათ, წარმომადგენლებისგან. შესაძლებელია ეს იყოს გამორჩეული, მაგალითად, ოჯახური წარმომავლობის ან საგვარეულო წარმომავლობის ოჯახი. ეს შესაძლებელია იყოს როგორც პოლარულად, მაგალითად, მაღალი სოციუმის წევრები, ისე პირიქით. დაბალი ვთქვათ, სოციუმის დაბალი ფენებიდან. და ესეთი მარგინალიზაცია ნებისმიერი მხრიდან ასევე იზოლაციას ქმნის. მე მახსოვს, რომ ერთი ჩვენი კლიენტი გვიყვებოდა, რომ ბებია ჩემი არ მაძლევდა უფლებას სოფელშიო, რომ მეზობლის ბავშვებთან მეთამაშეო, იმიტომ რომ ჩვენო თავადების თავმავლები ვართ და ისინიო გლეხების თავმავლები იყვნენ. გასაგებია რომ ხა ესეთები ნაკლებად ხდება, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა დაახლოებით ჟანრულად რომ მივხვდეთ, ხო? რაღაცა შენ სხვა ხარ, შენ ელიტა ხარ, აი ესეთი ტიპის რაღაცა შეზღუდულობა ასევე უჭირს მე ამ ადამიანს სოციუმში ინტეგრაცია, დაბალ ადაპტურები არიან ხოლმე. კომუნიკაცია ძალიან უჭირთ ხოლმე ადამიანებთან და მე ძალიან უშლით ეს უკვე ხელს. და ბეროთ რომ ძიმე რაღაცებში გადადის, ვიდრე უბრალოდ კომუნიკაციის პრობლემები. ასევე გარემოება არის ის, როდესაც ადამიანი არ არის ინტეგრირებული საზოგადოებაში, ენობრივი, რელიგიური, კულტურული ან რაიმე სხვა ტიპის განსხვავებულობის გამო. ბუნებრივია, პირველ რიგში შედიან ემიგრანტები, შედიან იძულებით გადაადგილებული პირები, შედიან ნებისმიერი ტიპის უმცირესობების წარმომადგენელი ჯგუფები, იქნება ეს ეროვნული უმცირესობა თუ ნებისმიერი სხვა, რომლებიც ბუნებრივად არიან ქმნიან რაღაც გარკვეულ ესეთ იზოლაციას საზოგადოებაში და უჭირთ ინტეგრაციას სხვადასხვა მიზეზების გამო. ძალიან საინტერესო ერთი დაკვირვება იყო, როდესაც ეს ერთ-ერთ უმაღლეს სასწავლებელში ამერიკაში, მე ძალიან პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებელი იყო, ახლა სახელს რო არ შემეშალოს აღარ მახსოვს და არ დავასახელებ. ესეთი სტატისტიკა იყო, რომ დაახლოებით 80% იყო კავკასიური რასა, ეგრეთ წოდებული თეთრკანიანებიდან, აფროამერიკელები იყვნენ დარჩენილი 20%. და ყოველ წელს მიიღება იყო ესეთი, ну არა პარიტეტული ვთქვათ ესე, ხო? და ერთადერთი წელი იყო, როდესაც 50-50-ზე მოხდა მიღება ამ უნივერსიტეტში და ეს იყო წელი, როდესაც პრეზიდენტი ობამა გახდა პრეზიდენტი ამერიკის. რას ნიშნავს ეს, რომ აფროამერიკელებიც კი, რომლებიც პრინციპში ინტეგრირებულები არიან მეტნაკლებად ამერიკულ საზოგადოებაში, მათაც კი აქვთ ეს რასობრივი განსხვავებულობის დამღა. შეიძლება მთელ ნაციას ჰქონდეს და ძალიან დიდ კულტურულ ჯგუფებს ჰქონდეთ ეს, რომელიც მათში იმხელა შეზღუდვებს აწესებს, რომ გასაგებია რომ ეს აბსოლუტური თავიდან ბოლომდე ფსიქოლოგიური შეზღუდვაა, როგორ შეიძლება მაინდა-მაინც იმ წელს ყოფილიყო ასეთი სტატისტიკა, ხო? რას ნიშნავს ეს, რომ ადამიანებმა ირწმუნეს და თუ მანამდე ეს შედეგი არ იყო, ეს სწორედ იმის გამო, რომ აი ეს შემწყუდავი რწმენა წარმოადგენა მუშაობდა, სწორედ რაც არის დამღები. ასევე შესაძლებელი იყოს ოჯახში არსებული სპეციფიკური გარემოების გამო, რაიმე ტიპის ოჯახური საიდუმლო და ეს ამ საიდუმლოს შენახვა და არ ის რომ არ იყოს გასული ეს ინფორმაცია გარეთ. Ну, რა შეიძლება ხა იყოს ეს? არ არის აუცილებელი რომ ძალიან ხა დრამატული საიდუმლო იყოს, თუმცა რაღაცა ინფორმაცია რაც ოჯახს არ უნდა რომ გავიდეს გარეთ. მაგალითისათვის ჩვენ გქონდა ესეთი кейსი რომ ყავდა ერთი მსმენელი, რომელსაც ყავდა დედმამის შვილი, თვალწები დაუნის სინდრომი ჰქონდა, მძიმედ გამოხატული იმ ბავშვს, და გასაგებია რომ ოჯახისთვის საკმაოდ მძიმე გარემოება იყო და რაღაცნაირად იმალებოდა. ესე უთქმელად იმალებოდა ეს ფაქტი. და ამიტომ ამ ჩვენ მსმენელს ასევე უთქმელად არ ჰქონდა უფლება რომ ოჯახში ვიღაცა მოეყვანა, რომ დაენახათ ეხა ეთყობა ეს ბავშვი და შესაბამისად ისეთ შეზღუდული იყო რაღაცა ტიპის იზოლირებული იყო საზოგადოებისგან ამ გარემოების გამო. ასევე შეიძლება იყოს ისეთი ტიპის საიდუმლოებები, როგორც არის მაგალითად, რომ მამაჩემი არ არის მამაჩემი, მამინაცვალია, ვთქვათ, ან დედაჩემი არ არის დედაჩემი, დედინაცვალია, ან რომელიღაცა დედმამის შვილი არის, ვთქვათ, ნახევარ-და და ეს არის რაღაცა არასწორად მიწოდებული თავისთავად ბავშვისთვის და ბავშვისთვის გაუგებარია რაღაცა საიდუმლოს ნაწილია და ამ საიდუმლოს გამო თავი მიაჩნია განსხვავებულად სხვებისგან. აი რაღაცა გარემოება უნდა იყოს
იყოს, რომ ბავშვს ეგონოს, რომ ჩემი ოჯახი მაინც სხვანაირია, სხვებისგან განსხვავებულია. ეს შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ისე უარყოფითი კუთხით. ამ შემთხვევაში უკვე ყალიბდება დამღა განცალკევდი. გადავიდეთ გამოვლინებებზე. გამოვლინებები, რა თქმა უნდა, ეს არის ის, რომ ისინი თავს გრძნობენ განცალკევებულად საზოგადოებისგან, ხო? თავისიანებშიც კი უცხოდ გრძნობენ თავს და გონიათ, რომ სოციუმი არ იღებს. აი, ძირითადად ეს არის. რაღაცნაირად ამ ადამიანებს აქვს ისეთი შეგრძნება, თითქოს ნებისმიერ წრეში, რომელშიც მოხვდებიან, და მათ შორის ისეთ წრეში, რომელშიც ძალიან დიდი ხანია იმყოფებიან, მაგალითად სამეგობრო წრეში, მაინც ბოლომდე მიღებულები არ არიან. აი, თითქოს რაღაცნაირად მაინც წუნდადებულებივით არიან. შეიძლება იყოს წუნდადებულობის განცდა, შეიძლება უბრალოდ მიუღებლობის განცდა იყოს. ნუ გასაგებია, რომ ძალიან ხშირად ეს ადამიანები თავად ქმნიან ამ ბარიერს და არავინ მათ შეიძლება არც უბზუებდეს ცხვირს და არც რიყავდეს რაღაცნაირად ურთიერთობიდან, მაგრამ მათ თვითონ აქვთ ეს შინაგანი შეზღუდვა და ეს შინაგანი დისტანცია მათ უფრო სჭირდება. თუმცა ამას ძალიან ტრავმულად განიცდიან ხოლმე. მე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ესე თუ ნახავთ რაღაც წვეულებაზე, ერთი ახალგაზრდა ანკაციან ქალი, რომელიც ესე ცოტა მორიდებით კუთხეში დგას ხოლმე და კოქტეილს სურფავს მარტო, და ცოტა ესეთი ეჭვის თვალით იყურება აქეთ იქ, ძალიან ხშირად ეს ხოლმე ეს განცალკევდი დამღას მატარებელი ადამიანია. არქეტიპულად ხშირად ეს არის შავი მაგების დამღა და გრძნეულების დამღა. საერთოდ ბოლო ორი დამღა არ იყო ახლობელი და განცალკევდი ძალიან ეჯაჭვება ერთმანეთს და ხშირად არის რომ კომპლექტაციაში ერთად არის ხოლმე ადამიანი. თითქმის იშვიათად რომ სადაც არის ახლა გამოხატული ესე კაფიოთ არ იყო ახლობელი, საერთოდ არ ეხმიანებოდეს მეცხრე დამღა განცალკევდი, ესეთი კომბინაცია იშვიათად არის ხოლმე, თუმცა ყველაფერი შესაძლებელი. გასაგებია რომ უჭირთ უცხო საზოგადოებაში ინტეგრირება, ადაპტაცია და კონტაქტები ბუნებრივია, აქვთ ესეთი სიმარტოვის განცდა, უჭირთ დამკვიდრება, ხშირად იცვლიან სამსახურს და გარემოს, იმიტომ რომ ესე იგი რაღაცნაირად მოკიდება საზოგადოებასთან და საზოგადოებრივ რაღაცა სხვადასხვა წრეებთან ვერ ხდება და იწყებენ ახალის ძებნას, ხო? და შესაძლებელია ესე ხშირად შეიცვალონ სამსახურებით, სამეგობრო წრეც და აი ესეთი რაღაცა გამოვლინებები იყოს. არიან საკმაოდ მოწყვლადები კრიტიკაზე და მოწყვლადების შედეგზე ასევე რა როგორი შედეგია მათ თქვათ არ ვიცი ნამუშევარს ან რაც იქნება. ნუ გასაგებია კრიტიკაზე მოწყვლადობა მაღალია, იმიტომ რომ დაცულობის განცდა არ აქვს, რამდენადაც ადამიანი ჩვენ ვიცით რომ კოლექტივის წევრია, ის სოციუმის წევრია, ის თემური წყობილების წარმომადგენელია, ის ვერ იცხოვრობს იზოლაციაში და განცალკევებაში, ეს ეწინააღმდეგება ადამიანის ტვინს, ანუ ეს ეწინააღმდეგება როგორც ნეირომოცემულობას ადამიანის, ხო? ამიტომ ვერანაირად ვერ იქნება ახლა თითო ვიღაცა ერთი ადამიანი გამონაკლისი, რანაირადაც ადამიანს არ უნდა სიამოვნებდეს მარტო ყოფნა სხვა პროცესი არის. ეს შეიძლება იყოს განსაკუთრებულად ინტროვერტი ადამიანისათვის ენერგიის აღდგენის წყარო, გასაგები არის, მაგრამ მარტოობა საერთოდ სხვა რამ არის. მარტობა არც ერთ ადამიანს არ უნდა და განცალკევულობის და გარიყულობის და იგნორირების განცდა არც ერთ ადამიანს არ უნდა. თუ იგნორირება და გარიყულობა განსაკუთრებული სიმძიმით იყო გამოვლენილი წინა დამღაში და იყო ძირითადად მიმართული ახლობელი ადამიანების მიმართ და ვერ შედიოდნენ ახლობლურ ურთიერთობაში, ამ დამღაში ეს არის ზოგადად საზოგადოებისგან იზოლაციის ესეთი გამოვლინება. მაშასე ეს იყო დამღა ნომერი 9 განცალკევდი, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მალე და ვისაუბრებთ შემდეგ დამღაზე. მე დროებით გემშვიდობთ.